Cehetchi, Palatskis Universitetis bazaze, საერთაშორისო კარტოგრაფიული ასოციაციის ეგიდით, სამეცნიერო სიმპოზიუმი ჩატარდა, ატლასები, მათი დიზაინი და გამოყენება. საერთაშორისო ფორუმის მუშაობაში მონაწილეობდა ქართულ მეცნიერთა 13-კაციანი ჯგუფი და მე მინდა სიამოვნებით წარმოგვიდგინოთ ჩვენი სტუმრები, საქართველოს კარტოგრაფთა ასოციაციის პრეზიდენტი თესეოს ზუსტა, საბუნების მეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტის გეოგრაფიის დეპარტამენტის ასოცირებული პროფესორი ბატონი თენგიზ გორდეზიანი და თესეოს ასისტენტ პროფესორი გეოგრაფიის აკადემიური დოქტორი ბატონი გიორგი დვალაშვილი. დიდი მადლობა მოგზანებისათვის. მნიშვნელოვანი თემაა ჩვენთვის, რომ აი ამ სიმპოზიუმში 13-კაციანი ჯგუფი იყო ქართველ მეცნიერთა, რომელიც იღებდა მონაწილეობას. თავად დაიწყეთ, რომ მომადგნებავთ საერთოდ ამ სიმპოზიუმზე, მნიშვნელობაზე და როგორც შეიარამ ყველაფერმა და ქართველ მეცნიერთა ჯგუფზეც, რომელიც იღებდა მონაწილეობას ამაში. დიდი მადლობა პირველ რიგში მოგესალმებით. Მივესალმები თქვენ ტელევიზიის მსმენელებს, მაყურებლებს, მთელ საქართველოს, სრულიად საქართველოს და ჩვენი გადაცემა ეს განთიადი, ხო? ეცოლების დილა. განთიადი ყველის განმავლობაში ერქვა. განთიადი. განთიადი მშვიდობიან დილას გისურვებ და ყოველივე სიკეთეს. დიდი მადლობა. Რაც შეეხება ამ კონფერენციას, უფრო სწორად სიმპოზიუმს, ეს არის, ეს იყო, ესე იგი, საერთაშორისო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საერთაშორისო კარტოგრაფიული ასოციაციის ეგიდით ჩატარდა. ეს არის კარტოგრაფებისათვის, საერთოდ ამ პროფესიის ხალხისათვის ყველაზე მაღალი რანგის ორგანიზაცია. Da, გასულ წელს ჩვენთან უნივერსიტეტში, ჯავახიშვილის უნივერსიტეტში ჩატარდა პროფესორ ნიკო ბერუჩაშვილის 75 წლის იუბილესადე მიზღვნილი საერთაშორისო კონფერენცია და იქ გახლდათ ერთ-ერთი წარმომადგენელი იქედან, ჩეხეთიდან, ჩვენი მეგობარი, კოლეგა, ბატონ ნიკო ბერუჩაშვილის მეგობარი ასევე რასაკვირველია, პროფესორი მილან კონეჩნი, რომელიც გახლავთ მასარიკის უნივერსიტეტის, ეს არის ბრნოს უნივერსიტეტის ჩეხეთში, ბრნოს მასარიკის სახელობის უნივერსიტეტის პროფესორი, კომპლექსური ლაბორატორიის, კარტოგრაფიების ლაბორატორიის გამგე და საერთაშორისო კარტოგრაფიული ასოციაციის ერთ-ერთი კომისიის თავმჯდომარე და ყოფილი პრეზიდენტი ამ ორგანიზაციისა და მან მიგვიწვია ჩვენ ესი გამოგზავნა მოწვევები და მოხვდით ამ საერთაშორისო კონფერენციაზე 13 პიროვნება, 13 მეცნიერი და ესე იგი აი ამ ღონისძიებაში მონაწილეობდა 4 ორგანიზაცია. ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი, შვიდნი ვიყავით ჯავახიშვილის უნივერსიტეტიდან, შემდეგ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ტექნიკური უნივერსიტეტი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი და თავდაცვის სამინისტროს კარტოგრაფია გეოდეზიის დეპარტამენტი. მომხსენებლები ბრძანდებოდით? მომხსენებლებიც 13 პიროვნება ვიყავით და 13 პიროვნებამ გააკეთა 10 მოხსენება. სხვათა შორის რაღაც პარადოქსი იყო, რომ ყველაზე მეტი მოხსენებები იყო ქართველების. ძალიან საინტერესო. ადგილობრივი ვინც იყვნენ მასპინძლები, იმაც მეტი მოხსენებები ჩვენ გვქონდა. აი ბატონ გიორგის კითხოთ, რა თემებით იყავით ძირითადად წარმოდგენილი, აი ქართველი მეცნიერებისგან რა თემები გახმოვანდა? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ და განსაკუთრებით ხაზი მინდა გაუსვა იმ ამბავს, რომ ჩვენ სამ ვიზიტის შესახებ არც ერთი სხვა მედია არ დაინტერესდებოდა, არც დაინტერესდა და თქვენი ხარდაჭერა მეცნიერების პოპულარიზაციის მიზნით და ხარდაჭერა ეს ნამდვილად ჩანს და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გითხრათ. აჩვენ ხება თემატიკას, ეს იყო ის თემატიკა, რომელიც არა მარტო სამეცნიერო მიმართულებით, აი ჩვეულებრივ რიგით სამეცნიერო მიმართულებას მოიცავდა, არამედ მოიცავდა ისეთ საინტერესო თემებს, როგორიც არის აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის თანამედროვე საკითხებს. ჩვენი ერთ-ერთი ექსპედიციის მონაწილე ბატონ რეზო თოლორდავა, რომელიც ამავდროულად არის სოხუმის უნივერსიტეტის პროფესორი, ზუსტად აფხაზეთის თემაზე გაამახვილა ყურადღება, მათ შორის აი ჩვენი მოხსენება, ჩემი, მათ შორის საქართველოს ბუნებრივი ღირსშესანიშნაობების შესახებ აფხაზეთზე ჰქონდა აქცენტი გაკეთებული და რაც ყველაზე მთავარია, მთელი ჩვენი შემადგენლობა მოიცავდა სამ სხვადასხვა თაობას. Упрецедентო შემთხვევა იყო ეს, რომ 21 საუკუნეში ჩვენი დელეგაცია სტუდენტებიც ხომ არ იყვნენ? სტუდენტებიც იყვნენ ჩართული, რასაკვირველია და განსაკუთრებით აღსანიშნავია საბა მუდებაძის ერთ-ერთი ძალიან გამორჩეული თემა, რომელიც
Batoi Tengiziari, Schemzvaneli, Batoi Saba, Modibazis, da, asta cu trebuie, Zalian Didi, da, interesează pe Gamuituia, da, stresa Zugadu, Bașa, Aramartu Cehebit, Nikuen, America, Șertev, State, Bidan, Nikuen, Ahali Zelandii, Dan, Europii, Schoada, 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 Bidan, da, asta cu trebuie, Ahsa, nici nu, eu sunt, am Schoada, Schoada, Obis, anume, am studente, bis, magistre, bis, Cueni, da, Uprosta, Obis, dar mă dilep șoris, asta cu trebuie, Tiko, Isrom, am Șehuedras, Aseve, Mokoa, Erti, Zalian, Sain, Interșuedic, Uprosura, Uahluiesc momoș, da, fixit de bașe de ghis rom, fili sahemțul pe universitetis, șemtrovași, ihneba, oroșemtrovași, ozdamerca, ugunești, geografii, smimartule, viteze, tirame, arcopilarom, ertet, magistranți, recenzire bas, gauță, zustat cehetis, universitetis, profesorii, da, eseți, mișnolovani momenti, ia, ce însameț nero, mihtevebis, șemgomi, tanam șoblobista, pactevis, ponzerat, ce în, fili sahemțul pe universitet, ma, zustat sa universitetul, mecenat, facultet, ma, ce în, sula da, ui finanța, ეს მოგზაურობა, ეს ვიზიტი, ამისთვისაც მე მადლობა მინდა უთხრა მათ, იმიტომ რომ ეს ჩაულებრივად შეიძლება თვით დაფინანსებით გაჭირებულიყო წასული. დიახ, და რა მნიშვნელობა აქვს ქართული მეცნიერებისთვის, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ სტუდენტებიც იყვნენ ჩართული და ესე ძალიან მისასალმებელია, მსგავსი სახის ფორუმებში, საერთაშორისო მასშტაბის ღონისძიებებში მონაწილეობის მიღებას, რას აძლევს ეს მათ, რას გაძლევთ თქვენ, როგორც მეცნიერებს? Ra არის აქ საინტერესო ბატონო გიორგი აღნიშნა რომ სამი თაობის წარმომადგენელი იყო. ესე იგი საბა მოდებაძე გახლავთ მეორე კურსის დამამთავრებელი მაგისტრანტი. Ყავდა კიდევ გიორგი 4 დოქტორანტი თუ 3 4 ხო? 4 დოქტორანტი ესე იგი ერთი ტექნიკური უნივერსიტეტიდან და 3 ჯავახიშვილის უნივერსიტეტიდან. Შემდეგ ეხლა ჯერ ერთი საკმაოდ დიდი გამოცდილება მიიღეს ამ ახალგაზრდებმა. Თემები საკმაოდ საინტერესო იყო, სპექტრი იყო საკმაოდ ფართო დიაპაზონის. Იქ ეხლა ეს მართალია საერთაშორისო კარტოგრაფიული ასოციაციის ეგიდით ტარდება, მაგრამ იქ მონაწილეობდნენ რასაკვირველი არა მარტო კარტოგრაფები, არამედ მონაწილეობდნენ გეოგრაფები, სხვა პროფილის წარმომადგენელი. Georgis მაგალითად ჰქონდა შეხვედრა საკმაოდ საინტერესო თვითონის აღურებს შემდეგ საკმაოდ საინტერესო მიმართულებაზე სპელეოლოგიაზე. Გიორგი თვითონ სპელეოლოგია სპეციალობით გეომორფოლოგია პროფესიონალია და თვითონ გაუძღვა იქ მერე ჩეხებს გაუძღვა თვითონ გიორგი იქა იმაში შეუძღვა იმ ვიბეებში რამოდენიმე მოწყობა Ai Gheorghe Magnișnă, rog, pierdul prezentant, ei knebar, magistrant, secoleba, recenzenti, ucchoeli, nu am șemtul, ești cehetis, masarikis universitet, profesor, iar tertim, ce ești varcel, ce am de. Garda Amisa, tam garda contactebi, ertis script, bili si sahlnci pe universitet, da, masarikis universitet, șoris, halșecul e barse, bubdar, asta e ce ești aslam de, magram, sa facultet, ta șoris o doneze, imati facultete, da, ce ni facultete. Შემდეგ მეორე უნივერსიტეტი ეს არის ასევე გიორგი მაგნიშნა წეღან და თქვენს დასაწყისში აღნიშნეს პალაცკის უნივერსიტეტი ეს უძველესი უნივერსიტეტია ოლოქალაქი ოლომოუცი ოლომოუცის პალაცკის უნივერსიტეტი დამყარდა ამ ორ უნივერსიტეტ შორის კიდევ ჩვენსა და მათ უნივერსიტეტ შორის კონტაქტები არა მარტო სამეცნიერო არამედ სასწავლო პროცესში ჩვენ შეგვეძლება რომ თქვა აი დოქტორანტი მივავლინოთ იქა იმათმა მოვავლინონ თავიანთი დოქტორანტი. Მაგისტრანტი გაუშვათ ჩვენ იქა და იქედან ჩამოვიდეს მაგისტრატურის დონეზე და დოქტორანტურის დონეზე შეიძლება მოხდეს ესე იგი გაცვლა. Და პლუს კიდევ ერთი საინტერესო რამ. Საგამომცემლო სფეროში გეოგრაფიაში დამყარდა კონტაქტები. Საკმაოდ დიდი პრობლემაა დღეს მაგალითად ისეთ საერთაშორისო მაღალრეიტინგულ ჟურნალებში სტატიების გამოქვეყნება, როგორიცაა Impact Factor-ის მქონე რეიტინგული ჟურნალები. Მათ აქვთ ჟურნალი, ეს არის ჩეხეთის გეოგრაფიული საზოგადოების ჟურნალი გეოგრაფია და იქ არიან ამ ჟურნალ ჩვენ გავიცანით ორი პიროვნება კუბიჩეკი, პროფესორი კუბიჩეკი, გიორგი ერთად ვიყავით იქა, გიორგიც კარგად ისნობს, პეტარ კუბიჩეკი, ეს რედკოლეგიის წევრი ამ ჟურნალში და მეორე არის ვიტ ვოზენილეკი, ეს არის მეორე პალაცკის უნივერსიტეტის პროფესორი. Ისინი არიან რედკოლეგიაში. რედკოლეგიაში შეიძლება არიან წარმომადგენლები, სტატია რო გაიგზავნე, უბრალოდ სტატია უნდა იყოს დონე. Მაღალი დონის და იქ პრობლემა უკვე აღარ იქნება. Აი ეს პრობლემაც მოხსენით ჩვენ უკვე ამითი და დამყარდება საგამომცემლო ჩვენ ჟურნალებში ასევე, რომლებიც გვაქვს ჩვენ გეოგრაფიული პროფილის ჟურნალები, საქართველოში ისინი თანამშრომლობენ ჩვენთან. ბატონ გიორგი, თქვენი შეხვედრის შესახებაც ორი-ორი სიტყვით რომ გითხრათ.
Evident, Da. Machoris, profesor Masalevlemac, Tavianti, Kulevi, Chataron, Sakartvelos, Gumeepshi. Aseve, tven khazi gausvit imas, rom Sakartveloshi gvaqs uqinvarebit da Chekheti, upro metsats getqvit, rom Chekhetis is ert-erti universiteti aris gamorchouli, imit, rom Antarktidashi aks sametsnero baza, aseti baza Masarikis universitets aks da sva universitetebs navdulat ar aks soplioshi da ert-erti gamorchoulia, magram samagero Chekhetshi ar aris is qvimaruli resursebi rats Sakartveloshi aris. Și nu am dava interese. Da, gansa cu trebuit. Zalen, magal donezia, cu tocmai biscleva, speleo terapia, și el a băsit cu soplio, și el a moținut în poziția, susta cehetii danarista, x-ua cultura arsebo, sami martulebit, picrop, esultier tobebi, da, izreba, da, aseve picrop, și el a băsit elva diani, tematica țaris, magal, cu precedente, aseti, otmuzda atianț lebamte, desat, alpe biscleva, chatarda complexura, tanu. Îmi droi del metznierebis, mier mohtais, șeile băi setcuat, sahem tipului doneze, dar ce ați picrop trom, ragați nairat, ai cehetis, geografiul, leuașit, ceaur tot, iseni, ceaur tot, geografiul, leuașit, sacartoloși, da, ertobrui monografia cele băi, os, boloproductiv, mi-o rog, țalina sa interesul cu canar, cehetii, da, uise geografiul, mraval peronebit, sotati media, ce ați departobit, da, cansa cu trebit, metznierul, mimartul leba, țalina magal doneze, acuta, ce ați albat imedigoxro, da, veți avea tonit rodesme. Codat corect, armudgine, sacartolul, zei mazele, este un elapar, gebe, tu ești osiahle, da, amuce ne mai. Ara, condat, imitoro, umrale soba, ce ni colegebi, sacartolul și n-am copebia, sacartolul snoben, anu fizicura, tis categoria, cu aramarto cehebi, arametic, bulgari, tidan, scoacu, ne vine în ciclu, colegebi, germanii, dan, romle psat, rasacurule, sacartolul, ze, codat, armudgine, da, aregonat, americis, georgis, ștapi. Și tot e romul sacartolul, ze. Surul este gamut cu ce tan. Aram ar tot cehe, aram ești cu acolo când ești la matematică. Ai interesul de contact cu bidam, are tot cu medicină, repetă, ați stat cu unul, dar nu ești la unul, rogor, dar ghizgar nu-i tare bistui, si se asebe, cartoli medicină, repetui, si se asebe, dar nu-i tare bistui, si se asebe, cartoli medicină, repetui, si se asebe, dar nu-i tare bistui, si se asebe, cartoli medicină, repetui, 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 si se asebe, c